თოქის დროა. ახალი ბრავლერი დამიანი, მისი ჰაიპერჩარჯ, ახალი ბრავლერი სტარ ნოა და ასევე ახალი ბრავლერი ბოლტი, რომელიც ეპიკი იქნება. და ჯუჯუ სოპი, ახალი გეიმ მოდები, ახალი ბოსები, ახალი ბრავლერი. რას ვიზამთ თუ ავიღებთ მეტალს, წითელ თმას, მეტალის გულს, დამიანი. ეს არის ახალი მეტალის ბრავლერი. დამიანი. დამიანი არის დრაკოს ძმა და მაგრამ მას ის როდესაც მუსიკის რიტმს უყვება, ის ნამდვილ გიჟად გადაიქცევა. ის მისი სუპერის გამოყენებისას არეალს ქმნის, რომლის არეალის დროს, როდესაც მოწინააღმდეგეები გავლენ, დემეიჯები დააკლდებათ, სანამ ისინი არ გაანგრევენ. ის თავის მესამე ტყვიაზე მოწინააღმდეგეს აგდებს და ასევე მოწინააღმდეგეს ადდებს და ძალიან დიდ დემეიჯს აკეთებს. ის არის ძალიან ძლიერი ბრაულერი და თან მოწინააღმდეგეებს ახტუნებს, როდესაც ის არეალს შექმნის, თან დემეიჯს აკლებს და თან მოწინააღმდეგეებს ახტუნებს. ის ნამდვილი გიჟია. ის ასევე გამოვა ჰაიპერჩარჯით. ახალი ბράულერი. ახალი ბράულერი. ის არის ახალი ბრაულერი სტარ ნოა. ის არის ანიმე პერსონაჟი და მუშაობს სათამაშოების მაღაზიაში, მაგრამ თვითონაც იცის რომ ანიმე პერსონაჟია და სტარ ნოა. მას უყვარს კატა. ის როდესაც თავის პირველ ტყვიას ესვრის, ის ორ ტყვიას გაისვრის და ის აკეთებს 1080 დემეიჯს და 1080 დემეიჯს აკეთებს. ასევე ის როდესაც სუპერს გამოიყენებს, ის დეშავს და ნამდვილ გიჟად გადაიქცევა. ის დეშავს და თან რაღაც ბაზ ლაიტიერივით ხმალს აკეთებს. მეგობრებო, დაბრუნდა ეს ჯოჯოხეთი დაბრუნდა ხალხნო. ჯოჯოხეთი დაბრუნდა. ხო, მოკლედ ის წინა გახმოვანება არ მოგეწონათ. არ მოგეწონათ წინა გახმოვანება, საერთოდ ისინი არ აქვთ და გადავწყვიტე მეორე გახმოვანება გამომაშვებინა და ეს ამ იქნა რა და ის აკეთებს თან ორ დემეიჯს. ძალიან ძლიერი ბრაულერია. ასევე კენჯისნაირად იხილება. როდესაც ტყვიას ურტყავს, კენჯისნაირად იყილება. თავის პირველი თუ მეორე გაჯეტი აღარ მახსოვს, არ მყავს ეგ ბრაულერი. თავის პირველი თუ მეორე გაჯეტი რაღაც აფრენს და მესამე, მეორე თუ პირველი გაჯეტი აღარ მახსოვს რას აკეთებს. სტარ ნოვა გამოვა მაისში. ახალი ბრაულერი. არა, არ დალიო, დანი. არა. ბურთი, დანი, არა. ბოლტი, ის არის გიგანტი ბრაულერი და მას უნდა იყოს, ანუ მანქანა. მას უნდა იყოს ყველაზე გიგანტი მანქანა და ის აკეთებს დემეიჯს. ის, როდესაც თავის ტყვიას გაისვრის, ის დეშავს იგივე. ის დეშავს და იმას აშვება, როგორც ხედავთ თქვენ ეკრანზე. ასევე ის როდესაც დეშავს და სუპერს გამოიყენებს, სუპერით ასწრაფდება. ძალიან მაგარი ბრაულერია, ვინც ხედავთ და ეპიკი იქნება და გამოვა მგონი მაისში, ხო, მგონი მაისის ბოლოს გამოვა, ხო? მგონი მაისის ბოლოს ის ივენთი დაიწყება. ბლინგ რევორქი და ჯუჯუს მაღაზია ემატება, ვინც იცით უკვე დაემატა, სტარ ნოას დაემატა და ისიც დაემატა, უკვე ამას ვიღებ გვიან და ჯუჯუს მაღაზია. მოკლედ, ვინც ახალი დამწყებები ხართ და აი არ ვერ ერკვევით რაღაცეებში, ახლა გაგარკვევინებთ. და მოკლედ მე მინდა კარგი გახმოვანება გავაკეთო და იმას ავქნა რა. ასევე ქრო და ქათალოგი იმას აშვება. ამიტომაც დროზე იყიდეთ სკინები. ნუ ახლა აღარ იყიდოთ დროზე სკინები, უკვე გვიანია. ჯობო და ესე იგი გეყიდათ და შეგიძლიათ ლეგენდარი სკინები იყიდოთ. და იმას აქნათ რა. მაგალითად შეიძლება 50% ან ფასდაკლება ამოგივიდეთ და შეიძლება უფასოდაც ამოგივიდეთ. შეგიძლია ლეგენდარი დეილი ამოგივიდეთ და მისტიკ დეილიც ამოგივიდეთ. ყველა სკინი ისა რა. შეიძლება 100%-იანი ფასდაკლებაც ამოგივიდეთ და ძველი სკინები, რომელიც არ დაბრუნებულა, ეგ სკინებიც იმას აქნათ. ასევე აქ მოყვება ახალი რაღაცეები და ეს რაღაცეები იქნება, ანუ რაღაცებიც მოყვება რა, აი როგორც ხედავთ, ახლა დავაერთებ ფუჭი. მოკლედ და შეგიძლიათ ესე სუპერ რარიტეტიდან ბლინგები დაავდო და ბლინგის ახალი ანიმაცია დაამატეს რა და იმის ქოინების ახალი ანიმაციაც დაამატეს. ასევე ბლინგები შეგიძლიათ ბრაულ ფასშიც აიღოთ და ბლინგებს მოგცემენ, როდესაც რამე იმას ახალი სკინები. ეს არის სტარნოვას განახლების სკინები, რომელიც უკვე იყო და მე აქედან მაქედან არც ერთი სკინი არ მაქვს სამწუხაროდ. და ასევე აი ეს არის ჯუჯუ სკინი, მე და ეს Star Patrol ჯუჯუ და Star Patrol ჯუჯუა, ასევე და კიდე Star Patrol ბეათ რაღაცა, Star Patrol სკინები, აგეთ Star Patrol Spike-ი, ეს არის Brawl Pass სკინი, რომელიც ახლა არის Star Scout და მისი სკინების ანიმაციები რა. და სამი ფერის ვარიაცია, ასევე კოლეტზე Void კოლეტი, Void Finks კოლეტიც, Void Finks კოლეტი კი არა, Pink Void Finks რაღაცა, Void Finks-ი და მან ესენი არის ისინი. ასევე Star Patrol ჯუჯუ, ესე არის და Star Patrol ბეა. ასევე Star Patrol Ember-ი, ეს არის ჩემი საყვარელი სკინი. აი ის არის, ეს შავი არის ჩემი საყვარელი. და Void Master Finks-იც, როგორც გითხარით, Void Master Finks-იც დაამატეს თქო. და ასევე ეს boss fight-ები დაამატეს, რომელიც დღეს დაამატეს. ასევე ხუთი ტოტალი დავრბედეთ და ძალიან მაგრა მიხარია. და Brawl Strike სკინები, Super Balji, ანუ ეს Adidas-თან აქვთ კოლაბორაცია, Kepper Genie, ანუ სხვადასხვა ფერის ანიმაციები რა და ესენი ეს და Super Ball Carly და მისი ფერის ვარიაციები. ასევე ქარლიცა და შავი ქარლი ჩემი საყვარელია. ასევე რეფერ და სუპერ სტრაიკი ისე და რეფლე ჩემი საყვარელია და ესე ჩემი საყვარელია. მოკლედ ყველა ჩემი საყვარელია რა. და გრაიდ, აუ ეს რა მაგარი სკინია, ეს არის ჩემი ძალიან საყვარელი. აუ ეს რა მაგარი სკინებია ძმა, ეს არის ყველაზე მაგარი სკინები, რაც ამ იმაზე დაამატეს. ასევე ახალი game mode, რომელიც ძალიან სახალისო game mode-ია, აი ერთი სული მაქვს, როდის დაამატებენ ამ game mode-ს. ესე brawl ball-ია, მაგრამ კამერებში ნამდვილი ის დგას რობოტი და თუ მოკლავ ამ რობოტს, ის გაშეშდება რამდენიმე წამი და My Hero Academy-ის სკინები, ესეც გამოსულია. ასევე არ რაღაც გასი, 8 3 ისა, დეკო ფენგი, ბაკუგო და what the ხო ერთ წუთს ახლავე.